29 შოპი. ეს არის მაღაზია, სადაც ყველაზე მაქსიმალური ფასი 29 ლარია. მეც დავინტერესდი და შევედი სანახავად. მინდა გითხრათ, რომ არჩევანი საკმაოდ დიდი აქვთ, განსაკუთრებით ქალის კოლექციაში. საკმაოდ კარგი არჩევანი ჰქონდათ შარვლების კოლექციაშიც, როგორც ჯინსი, ასევე სპორტული და კლასიკური შარვლებიც იყო წარმოდგენილი დარბაზში. მაისურები, საკმაოდ დიდი არჩევანი მაისურების, მოკლემკლავიანი, უმკლავო ბრეტელზე და ასე შემდეგ. ფასები 9 ლარიდან 29 ლარის ჩათვლით. 9 ლარიანი მაისურები, რა თქმა უნდა, არ იყო უმაღლესი ხარისხის, მაგრამ იყო 29 ლარიანი მაისურებიც, რომლებიც შედარებით კარგი ხარისხის იყო და კმაყოფილსაც დაგტოვებდათ. ვნახეთ მამაკაცის კოლექცია, სადაც ასევე წარმოდგენილი იყო შარვლების და ზედების დიდი არჩევანი და ვნახეთ ფეხსაცმელების განყოფილებაც მეორე სართულზე, სადაც ყველა ფეხსაცმელი ღირდა 29 ლარი. გულწრფელად რომ გითხრათ, ყველა არ მომეწონა, მაგრამ იყო რაღაც მოდელები, რომელიც შეიძლებოდა რომ მეყიდა. ზომებს რაც შეეხება, დიდების ზომები იწყებოდა 35-დან. ბავშვების კოლექციას რაც შეეხება, ძირითადად იყო სპორტული ხაზი, ბიჭებთან იყო სპორტულიც და კლასიკურიც და ქალბატონებთანაც იყო სპორტულიც და კლასიკურიც. გირჩევთ თქვენც ესტუმროთ ამ მაღაზიას, დაათვალიეროთ და ნახოთ, იქნებ იპოვოთ ისეთი ნივთი, რომელიც თქვენთვის არის სასურველი და ამ დროს ძალიან კარგი ფასით ღირს. დროებით!